ხვალ ილო ბეროშვილის ღამის შოუშინა რუსეთზე მასშტაბურად 9 მაისი კონგოში აღინიშნა არა დაი რანაირად აღნიშნეს მიკვის კონგოში მაისი რვით კარგი მოწყობილი დაფაზე უნდა გავაკეთო აი მე მოსაწევი MDMA ჩაუკრიდი წყალი რო არის ხო იცი ო მერე ნახე ხვევნა კოცნეს იმ პარალელ და მერე ნახე კანონების მიღება და ის გაუგებრობა დეპოლარიზაციას ყველაფერი რომ დამოვარდი სამი თორი ბიჭო მაი და რა შემოიხიო უცხო ნახეთ ხვალ 22 საათზე ილო ბეროშვილის ღამის შოუ თავარ არსებობს